me prego. Buenas, Moges Almedic. Tres, Moges Almedic, televisita. Chemi gada cenita. Kunas, ahali, ambedi. Moges Almedic, matoti, tiridan. Es chemi pirueli, gada cena. Daminda, angada cenit, gitrat. Ra, trehiarian, huela, agm chorebi, halhi. Ansopers, at televisiata, at spanda. Virata ponda ramit quas. Moglit. Dres chemi, pirueli, gada cena. Da, damit spot. Mekunar. Televisiazici, mushaot, me, chemi operatorida, chemi jurnalisti, miniko. Romelis, echla, გაგზავნილი მყავს სხვადასხვა ადგილებში და იქიდან გავაკეთებ ჩართვას. ამ გადაცემაში მოგახსენებთ სოფლის სიახლეებზე, სოფლის საჩივრებზე, იმაზე, ამაზე, რაც ითქმევა იმაზეც მოგახსენებთ და რაზეც ჩუნდებიან არ ითქმევა თურმე იმაზეც მოგახსენებ. ჩემი, აქ ის არის ნათესავი, აქ ესა, მოკლედ ჩემთვის ყველანი ერთ ცეცხლში გაივლია. ესე. ამ გადაცემის მერე მომიკითხეთ და დამირეკეთ, შეიძლება გამასახლო. მოკლედ, მოვრჩეთ ახლა ხუმრობას და დავიწყოთ გადაცემა. პირველ რიგში მინდა ვილაპარაკო სკოლაზე და განათლებაზე. დედა, ეს საწვალი ხალხი ესა. ან ჯერ განათლების სამინისტროს მიმართავ მაწყოფი ტივიდან. თქვე კაი ხალხო თქვენა. ან დაკეტეთ ეს ტელევიზია, კი არა და სკოლა, ან გაარეთ. მოკლედ, მშობლები ააყენებენ ბავშვებს დილით, გამზადებენ, რომ სკოლაში უნდა გაუშვან, გაუშვებენ, სანამ ბავშვი სკოლამდე მივა, ჰოპ, და სკოლა დაუკეტიათ თურმე, განათლებამ გამოაცხადაო. შეკაიხალხნო თქვენა თუ თქვენ კაიხალხნო თქვენა. ან ცოტა ადრე თქვით, ან რო დაკეტავთ აღარ გააღოთ, ან რო გააღეთ ცოტა ხანი დაათადეთ, რომ ვეღარ გაუკიათ მასწავლებლებს, ვისასწავლიათ. მაგალითად, წინა წელს ბავშვები რომ პირველ კლასში მივიდნენ, მე დაკეტეს. ეხლა რომ გაიხსნა და მივიდნენ, აღმოჩნდა რომ ის ბავშვები უკვე მე-11 კლასში არიან და ერთმანეთსაც ვერ ახსნობენ. მასწავლებელი გაოგნებული იყურებოდა. რო ეგონ ადამიანს რომ პატარა ჭუჭულბუჭულები მოვლენ ეხლა ჩემთანაო, არა გენათვალე. დასანიშნები მივიდნენ, გასათხოვრები. იმ ხელები გაზდიდა ბავშვები დისტანციურად. აბა ეგ შეიძლება. ვაი. მოკლედ რა, არ ვიცი. ეს საკითხი სასწრაფოდ არის გასალკვევი. ან გააღეთ, ან დაკეტეთ, ან გააღეთ, ან დაკეტეთ. ჩვენი ბაღჩის კარებია თუ რა არის, ხანღია, ხან დახურული. ხან ხარი გააღებს, ხან დახურავს. ეხლა, მეორე საკითხსაც შეეხება. ეს არის წყალი. წყალი. ბევრჯერ უნდა გავიმეორო, რომ არ დამავიწყდეს. იმიტომ რომ ისე რას ნიშნავს წყალი, უკვე სოფლელება აღარ იციან. აქ იმდევები სახელები იციან, ვინ უშვებს, ვინ კეტავს. ხას, მოკლედ, წყალი. დასალევია თუ საჭმელი თუ მოსაკვეთში არიქცია ნამდვილად. მართლა. მაგალითად, დაბანის დრო რომ მოვა, წინა დღისით ბავშვებს ჩაალბობენ, მეორე დღისით თუ მოვიდა, იქიდან ამოალბობენ და აქეთ გაალაღლაღებენ, გადაავლებენ წყალს, თუ მოვიდა. თუ არა და იმ ჩაალბობენ ბავშვებს ამოიყვანენ, გაფშნეტავენ. ვაი, ჩვენი დღე, ვაი. არ შეიძლება ისე, არ შეიძლება. მაგალითად, ამ წინაზე მაღაზიაში მივდიოდი და დავინახე ერთი ადამიანი. ზურგზე რაღაცა ჰქონდა ამოსული. კარგად დავაკვირდი იქიდან რას მივხვდი? გეტყვი ეხლავე. რას მივხვდი და უკან ზურგზე ამოუვიდა კუზი. ევოლუცია განიცადა მარტოფელმა ხალხმა. უწყლოობის გამო. მაგას ერთი აქ. იმას მეორე ამოუვა. ცოტა ხანში შეიძლება გარეთ რომ გავიდეთ, სამ კუზიანები ვიყოთ და ჩვენი წყალს ვიგროვებდეთ კუზებში. აბა გენათვალე ისე კრანზე ჩვენ წყალი არ მოხდით და ეს ტენდერი გამოცხადდაო. არიქა იფიქრებენ ხალხი რომ გვეშველაო. ეს ჩაყრილი ტრუბებიო დაჟანგდაო, გაუბედულ და იქნებო წყალი გაუშვანო. მერე იტყვიან აღარ გამოცხადდაო. გამოცხადდა, აღარ გამოცხადდა. გამოცხადდა, აღარ და ჩვენი განათლების მინისტრები ვითხარ რა. დაკეტე, არ დაკეტე. გამოცხადდა, არ გამოცხადდა. არა. ამ ხალხი საშველი არ არის. არა. იგივე შემიძლია თქვა, მაგალითად ერთ პრობლემაზე. მარშრუტკებს. სოფლის მარშრუტკებს. ჯერ არის და საათში რომ უნდა იაროს სამმა თუ ხასიათი არ არიან, ერთი არ დადის. ახლა, გენათვალე, თუ სოფელში მიდიხარ, თუ ქვემოდან მოდიხარ და
Dar el o derima și pas. Chiar dacă ce repede. Ara, iseți agi croleze, rai hoșe da loțilo șela, rodge varica, așe ileva, ruga acero, așe ileva, sadmi bifar, sadmi trifar, rari, olimpiadis, cirac da nimica, sadmi asa teva su, rau veduroba. Hefi troșe mezu, si arului? Chiar dacă el o debușe. Cari, mea halgas da war, tucat. Isu mă cuții halfiro, el o deba. Gaucere, bentu gaucere. Te-ai cu ian. Amodi, sotat roze, amodi, amodi, gador, sotat roze. Sotat roze, mă drau barșezul, smac ai hals, smac ata, și-a chiar dacă el o debușe. Andra, merga uite. Mă ajut ca și amodia. Și-a nu zurgze huara, scube bia, dar a. Mai îți midiha, ai huara, și-a cai cațu șena. Vai, vai, vai. Ne dai șemi jurnalisti, sa drar. Hazavida. Eti operator sau tău, eti dau capșii de cem jurnalista. Mino, ce ți cem? Cama ceva una. Să da fat. Vreau să te văd mai scurt ca mi se tia microlara pe cât mă duă, da melode. Zralici da tu, ești mă că uer da uinahe. Să drar via, ne să hrebi uer gaulige. Deda. Ese egi, mei adamia lingonia lui gaug zaune. Că turme, aha, hova gobi. Iset ma au shkui la man khana mura yos. Egan mova, ana ara dresa. Tas khara gata de gau zaune, chatwa unda gawa ketoda. Ravit yaba, miwa pekhit, miya stres. Ide mira ert khemas sheve khob. Magalitat, gasartobi parkebi. Ki, gaa ketes. Zalian bev adgilas gaa ketes. Magra, ide dakchan gasa ketebeli, batonero. Kargi aru aketeb. Ik gaa ketes, ak gaa ketes. Aga ik magla sadgatas mindoshi gaaketes, mere iket sadgatas mindoshi gaaketes. Kwek ai khalkot kwek. Shua sopherchi amdeni adgilebia. Gaaketet ro. Sopheris ma tkhovre blebma da sopheris. Bavshwebma itamashun dara glebma da turebma. Sanam deda bavsh. Ikeda ik tsaiqvas gigandeba. Mere ikeda sanam tsamoiqvas tendeba. Da ertobian gzashi. Es. Akhla es khalkhi tsashineriye khalkhia. Ro gaaketeben impaks. Dadgaven lamas kamebs. Lamas shukebs dadgaven. Ești tu famesat, roți hace ca cuchi licneva tradițiulat, roți a hapsara pe iarășuis, roe țelia, n-am obdunia, n-am scaves. Da ta irebe, rasa tu ta irebe, n-a cucebe. Șe ca ita tu, șe, romiga, sadmiga, șe întuizga ghetta, șe niara, ce niara, șe nișuri sara, vechișule biara ca obara mai iți. Ho ex o plisara, rasa țelia, n-am obdunit poibe, șe celeb gafac mă bofeda. Șu, ucat rau atra, au wendi. Vai, ahla espensionele piese. Zlips, midian, am pesi sa sa rebat, modian, midian, modian. Han man kana modis hol mea kai reben. Han ar modis, midian. Han zovi ad gilande sanam chau pesi a sa ireps. Ahal gaz demi midiano, ikande drou la chau idrenu baren, pesi a igon. Aba, gena trale, samit resi o justizia a petkes. A, ehala gamut fale shushebi. Akande, ge zinat, tu ra igon. Ara, ashe irebao. Da ikarge bao sao, samkile dio. Ședa nu sunt, rați mizmele, tu imai iho, cari șfalda, car borbara. Era să-mi file bine, oi simți să ioda. Era ca să-l o debote. Da de la ghebinat, mă ghegavat, la ube duroba. Me mă gaisat, cu șințile fiu, ce-a vici, me zomi storna, da unde ce-a măsuri oi. Da ula gometi, a, ki da putau pe, remonti stiu șta, ca mihada, ra cardia. Imedia, inui gata, sfința pe chep schone, puli, arga mo eliano, ki ide, rășla, ce ca cu file bise zoni modi, schenat soarena, rodai cu hrse, esti gemrielat, zustat mașin, a, pe chepta, zai lepsim bancomat, romelit, overtis miak hon. Gautau deba puli, miwa, apetkes, zairebs. Mova, zairebs, miwa, zairebs. Ana rispisari e kamereb. Ana ega polisiari raspis nubis. Ana da iralen, ana arbitzi, arbitzi. Nai fera po ulofta, ha. Merto cemo, merto cemo, da. Ahla, amu dena, taketua, miketua si, halfi, koela pes distanzi urat haketeps. Saula, distanzi urat. Kelehi, distanzi urat. Katsu, wasaplau ebe? O tricatia feta jam, o tricatia kit, corzelis distanzi urat. Mete bada zal sakshi aria, si de desimam meore sakshi, zahlevi mesameshi. Da, eze, la iu charfi tam tolme corzeli. Tu drozi ar gaxnes, o la peri la iu ze gada vada, kats ma arzi sa gosholeba. Mokalit. Sopelshi shendeba sa avad mkopo otkues. Ala ki ara shendeba, ertesti didi shenoba, remontneba, rogoz gavike, ikunda iu oso sa avad mkopo. Rag argi, rag argi. Ara, savad mkopo, ki kuakda. Kuakda, kuiaro, ari, savad mkopo. Magra, rasia iti sakme. Rasia sakme da.
არც არაფერი ტექნიკა მაგათ არ აქვს. არაფერი საერთოდ. ანძინებს ვიღაცა რომ მიიყვანოს, აი ესე რომ აიოდა. მივიდეს ვიღაცა, გზაში კვდება კაცს არ მიქმნება. ან რისთვის მიყავ? არც არაფერი მაგათ არ აქვს, ძველი კრაოტების გარდა. აი სპორბლები რომ უკეთია. კუდაი კი არ შეიძლება მარტო. თავის ფეხით გამოდის და გაეთავარდება. წლაშა. ან რამე მოაწოდეთ, ან რაღაცა გააკეთეთ. ერთხე დაგუგლე მაყობის ამბულატორია მეკითხა. იმისთანა სურათები. ამომიყარე გაგუა მეგონა. გამედი კაც ვაიქია ჩემს სამეზობლოს გადავხედე. მეტამეთქი, ამდენი ხანია გარეთ არ გავსურვებ მეთქი, ეს რა სურათებია. გაუწი. თურმე, არ ვიცი რატო? მაყობის ამბულატორიის მაგინა სხვა რაღაცა სურათები იყო. რამისა შეველი და დავათვალიე ისინი. მეტამეთქი, მასლა ესე ხდება? ვაი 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 ჩემო თო. მაგრამ ბევრი კარგი ხდება სოფელში. მაგალითად. რამდენიმე დღის წინ გაიხსნა დაწესებულება. რომელშიც ძალიან გემრიელ ხინკას და ქაბაბს აკეთებენ. სწორედ იქ არის ჩემი ჟურნალისტი, რომელსაც ეხლა ჩავთავ. ოპერატორს ხო დამაკავშიროს მინიკოსთან. მინიკო. გესმის ჩემი? აბა რა ხდება მან? სანდავარ კუნა და აქ მეორე გემრიელი ხინკალი მზადდება და ველოდები გავჭამოდა და დამანებე თავი. დედა? თავი დაგანებო? ხალო მან საჭმელად გაგიშვიდო რამის საქმეა. ან თქვი რა ხდება, ან რაღაცა. არა, ეს უნდა გავათავისუფლოს. ეს აღარ საჭმელზე მიუშვი, შენ ჭირიმე და დავიწერა პროფესიათა, სახელისა და გვარიცა. უნდა გავათავისუფლო. მოვიდეს ერთი, მოვიდეს. არ ვიცი რა, არ ვიცი. ვაი, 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 ვაი. მოკლედ. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულდება. თუ მოგეწონათ, ან თუ გაინტერესებს კიდე რაზე შეიძლება რომ ვილაპარაკო მეორე გადაცემაში, დამიკომენტარებ ქვეშ და აუცილებლად მაგ თემას განვიხილავ. მაგალითად, აქედან მინდა მივმართო გვარამიას. გვარამიამო, 17-18 დღეში შექმნა ტელევიზიაო. მე შევქმენი 2 დღეში. გვარამია, ჩაგიქროლე ქორივით. კარგად. მომა